Ხულოს ტერიტორიაზე სულ 12 კულტურული მემკვიდრეობის ძეგლია. ტურისტებისთვის მიმზიდველი ობიექტებიდან საინფორმაციო ბანერი ხულოს ცენტრში მხოლოდ უჩხოს ხიდთან არის განთავსებული. შესაბამისი აბრა არც ხულოს დაბაში მდებარე მუზეუმს აქვს. ტურისტების ინტერესის მიუხედავად მუზეუმის მსგავსად ნიშნულების გარეშეა ხულოში ცოტა ხნის წინ გახსნილი ბაგილიც. ვიზიტორთა სიმცირის მიზეზად მუნიციპალიტეტში მცხოვრებლები მოუწესრიგებელ ინფრასტრუქტურას ასახელებენ. იგივე გარემოებებზე ამახვილებს ყურადღებას ხულოს ტურიზმის საინფორმაციო სამსახურის დირექტორი რაულ თავართქილაძე. ხულოს გამგეობის განათლების კულტურის და ტურიზმის განყოფილების უფროსის ნუგზარ შავაძის განცხადებით გამგეობას არ გააჩნია ტურიზმის ხელშეწყობის პროგრამა. Мы Мы не можем. Программа,